მე სწორედ ამ წამებამ ცხოვრების ტლანქმა და უგულო კანონებმა ორჯერ თვითმკვლელობამდე მიმიყვანა. მაგრამ არც ტყვია, არც დანა, არც ჭლექმა არ მომკლა. ალბათ ქინძის თავისგან მიწერია სიკვდილი. ბედი არ არსებობსო, მე კი ფატალისტკა ვარ. ყველაფერი ასე უნდა მომხდარიყო. მეც უნდა ვიცხოვრო მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცისთვის და რაღაცისთვის ეს საჭიროა. მე თვითონ გარკვეული პასუხი არ მაქვს ამაზე. ამ სიტყვების ავტორი მარიჯანის ფსევდონიმით ცნობილი, სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთ-ერთი პირველი სტუდენტი და კურს დამთავრებული მარიამ ალექსისე ტყემალაძეა, რომელიც საბავშვო პოეზიის ერთ-ერთ ფუძემდებლად შემორჩა ისტორიას. ბავშვებისა და სიხარულის პოეტობამდე კი 1916 წელი იყო. ლიტერატურული დებიუტი სახალხო გაზეთში „ლექსი, ტბა და სტრიქონები“. თავი დაიხრჩო სიმხიარულემ, მე ვინ წამართმევ შენს თავს და შენთან ბედნიერებას. სითამამე, ეროტიული შეგრძნებები და სასიყვარულო ვნებები იკითხება ახალგაზრდა პოეტი ქალის პირველ ნაწერებში. ეს კი იმ დროიდელ საქართველოში ძალიან, ძალიან სერიოზული ნაბიჯი იყო, რის გამოც ავტორმა ცხრომაც და ერთგვარი განკვეთაც დაიმსახურა. 30-იანი წლები, რეჟიმის მარწუხები ყველგან. ლირიული პოეზიას ტერორის მსხვერპლია. იმ დროს გაჰყვა მარიჯანის შემოქმედების მთავარი გულის ფეთქვაც. წერდა, თარგმნიდა, მაგრამ საოცარი ლირიზმით შექმნილი მისი ლექსები, ესეები, წერილები იმ წლებში დატოვა. წლებში, სადაც ყველაზე ახლოს სულიერ მეგობრად იოსებ გრიშაშვილი ეგულებოდა. მერე კი მზითვის სარკეს მიანდობდა ხოლმე თავის ფიქრებს და ვინ იცის, მე რამდენად ეკითხებოდა. თუ ამ დეხანს გიფრთხილდები და ზრუნვას არ გაკლებ, შეგენახა ჩემი სახე მზითვის სიორს სარგევ, ახლა მუდამ თალხებში ვარ, ფიქრი მდევნის ერთი, რადმაცვია შავი კაბა, თმა მაქვს თეთრი, თეთრი.